საათზე იუსტიციის სამინისტროს ახალი პროექტი მომხმარებელს საჯარო რეესტრი და გაზეთი 24 საათი ერთობლივ სერვისს თავასობენ. უძრავი ქონების შესახებ უფასო განცხადების განთავსება მოსახლეობას სააგენტოს ყველა მომსახურეობის ოფისში და სახლიდან გაუსვლელად ტელეფონითაც შეუძლია. სულ მალე ხელმისაწვდომი გახდება გაზეთის ელექტრონული ვერსიაც. უძრავი ნივთის მისამართი. სპეციალური ბლანკის შევსებით უძრავი ქონების გაყიდვის, გაქირავების ან იპოთეკით დატვირთვის შესახებ უფასო განცხადება გაზეთ 24 საათში ხდება. ახალი სერვისი საჯარო რეესტრის მომსახურების ოფისებში სულ ცოტა ხნის წინ ამუშავდა. მომხმარებელმა განცხადება სპეციალურ ყუთში უნდა მოათავსოს, რის შემდეგაც ის მონაცემთა ბაზაში გადადის და მომდევნო გამოცემისთვის გაზეთში იბეჭდება. გასაყიდი მაქვს ბინა. შემავს დამეხმარა რა როგორ უნდა გამეყიდა, ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ მე ახლა ინტერნეტში უნდა შესულიყავი მომეძებნა, ისიც არ არის ესეთი რთული, მაგრამ ეს მაინც ვიცი რომ გადავა პირდაპირ გაზეთში, პრესაში იქნება და ანუ ძალიან დიდი შეღავათია. ისმენთ? მისამართი მიგანახებთ თუ შეიძლება? გაზეთში უძრავი ქონების შესახებ უფასო განცხადების განთავსება სახლიდან გაუსვლელად ტელეფონის საშუალებითაც შეიძლება. მონაცემები ოპერატორს პირდაპირ საერთო ბაზაში გადააქვს. მოქალაქე რეკავს ცხელი ხაზის ნომერზე 29 111 29, მოწვდის ინფორმაციას უძრავი ქონების შესახებ, თუ სურს გაასხვისოს, გააქირავოს ან იპოთეკით დატვირთოს. შემდგომ ჩვენ ამ მონაცემებს ვიყავთ მონაცემთა ბაზაში, რის შემდგომოდაც ეს მონაცემები განთავსდება გაზეთ 24 საათში. ახალ ვებგვერდზე, სადაც განცხადებები განთავსდება, კიდევ ერთი სიახლე დაინერგება. ყველა განცხადებას თან დაერთვება დამატებითი ინფორმაცია უძრავი ქონების შესახებ. მყიდველი ავტომატურად შეძლებს გადაამოწმოს არის თუ არა მისთვის სასურველი ობიექტი დაყადაღებული ან დატვირთული იპოთეკით. საჯარო რეესტრში მიაჩნიათ, რომ ეს პოტენციურ მყიდველს ან დაინტერესებულ პირს დამატებითი პრობლემებისაგან დააზღვევს. ჩვენთან უფასოა ეს სერვისი. ჩვენ ძალაუნებურად ვართ ამ ბაზრის მონაწილეები და შესაბამისად მეტ ინფორმაციას ვფლობთ და მომავალში ჩვენ კიდევ ვგეგმავთ სხვა ნაბიჯებს, რომელიც უფრო დაზღვეულს გახდის ესეთ განცხადებებს და მყიდველი გაცილებით დაცული იქნება. ახალ პროექტს საჯარო რეესტრი და გაზეთი 24 საათი ერთობლივად ახორციელებენ. გაყიდვის, გაქირავების ან გირავნობის შესახებ განცხადებების დანართი კვირაში სამჯერ გამოიცემა. გაზეთის რედაქციაში არ გამორიცხავენ, რომ მალე გამოცემა ყოველდღიური გახდეს. ჩვენ გვინდა ძალიან ხელმისაწვდომი, მარტივი, გავხადოთ ნებისმიერი ინფორმაცია ჩვენი მკითხველისთვის, რაც შეეხება უძრავ და მოძრავ ქონებას. როგორც დიზაინით, ასევე სანდოობის მხრივ. განცხადებების განთავსებას მომხმარებელი ონლაინ რეჟიმში ერთ თვეში შეძლებს. ვებგვერდის დამზადებაზე მუშაობას საჯარო რეესტრის პროგრამისტები ამ დროისათვის დაასრულებენ.